მოგესალმებით, მე ვარ ლუკა და ეს არის სივრცე, სადაც მე ვმუშაობ. წიგნის მაღაზია შაქრო ბაბუა. მინდა მცირე ტური გავაკეთო იმ მყუდრო და ლამაზი ადგილის შესახებ, სადაც მე ვმუშაობ. დავიწყოთ აქედან, შემოსვლისას დაგვხვდებათ ეს თარო, ეს არის ახალი წიგნების თარო. ამ მომენტში გვაქვს, თქვათ, ისეთი ცნობილი ავტორები, როგორიც არის ნაბოკოვი, აკა მორჩილაძე, ასევე ვალსი პეჩორაძე, ნუცა ღოღობერიძის, დათო ტურაშვილის წიგნი. აქეთ გვაქვს ინგლისურენოვანი, ასევე რამდენიმე წიგნი გვაქვს გერმანულ ენაზე. კაფკა, ნიცშე და ასე შემდეგ. რაც შეეხება ქვედა თაროს, ამ თაროზე გვაქვს სხვადასხვა სერიები, გამომცემლობა ინტელექტის, განსაკუთრებით საინტერესო არის აკრძალული წიგნების თარო, სადაც არის წიგნები, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ქვეყანაში რაღაც რიგი მიზეზებით იყო აკრძალული. მაგალითად არის ექიმი ჟივაგო 1984, ცხოველების კარმიდამო, ცნობილი როგორც ცხოველების ფერმა, აი მაგალითად რამდენიმეს შეგახედებთ. ეს არის წიგნი ჩინუ აჩევეს ყველაფერი ნაცარტუდად იქცევა. ამ წიგნს ვკითხულობ ეხლა და ალბათ ხვალ მოვჩები 60 გვერდამდე მაქვს დარჩენილი, ძალიან მაგარი წიგნია. ცხოველების კარმიდამო, ეს ამ წიგნის ვიზუალი გამორჩეულად მიყვარს, ასევე წიგნი თვითონ. ეს კიდე არის ქართველი ავტორების თარო, სადაც თავმოყრილია ქართველი მწერლების წიგნები, პროზა. აქ გვაქვს დიდი ჩვენი მწერლების, ბუმბერაზი მწერლების აკაკი, ილია ვაჟა, მიხეილ ჯავახიშვილი, კონსტანტინე გამსახურდი, ეკო გოგებაშვილი და სხვები. გვაქვს ასევე თანამედროვე ავტორები, მაგალითად არის ზაზა ბურჭულაძე, ლაშა ბუღაძე, დათო ტურაშვილი, აკა მორჩილაძე, იბა ფეზუაშვილი, ასევე არის ძალიან ცნობილი და ძალიან პოპულარული ნინო ხარატიშვილის წიგნები, განსაკუთრებით ცნობილი არის მერვე სიცოცხლე. ეს არის ჩვენი ბზრიალა თარო, თუ როგორც არის. ეს არის გამომცემლობა არტანუჯის, ერთ-ერთი ძალიან მაგარი სერია, ზოგადად, არა მხოლოდ გამომცემლობა არტანუჯის, არამედ ზოგადად. ეს არის თანსაკითხავების სერია, მაგალითად, ზვიად გამსახურდია, ამბროსი ხელაია. არის მოთხრობილი მცირე ამბები, რომელსაც შეიძლება ინტერნეტში ვერ შეხვდეთ, ვიკიპედიაზე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგად გაკეთებული, შესანიშნავი ავტორებით, შესანიშნავი რედაქტორებით, ძალიან მაგარი გამომცემლობის მიერ გაკეთებული. ვთქვათ 79 ამბავი ზვიად გამსახურდიაზე, 100 ამბავი ამბროსი ხელაიას შესახებ. შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას იკითხოთ ეს წიგნი, არ არის აუცილებელი, ვთქვათ, თავიდან ბოლომდე გაყვეთ, გადაშალოთ ნებისმიერ ადგილას და უბრალოდ 74 ამბავი წაიკითხოთ, რომელიც ერთი გვერდია. და გეცოდინებათ რაღაც ფაქტი ამბროსი ხელაიას შესახებ. ეს კი არის თარო, სადაც შეხვდებით წიგნებს ისტორიის შესახებ. საქართველოს ისტორიის შესახებ, ცნობილი მოღვაწეების ისტორიის შესახებ, ცნობილი ეპოქების და პერიოდის ისტორიის შესახებ. თქვათ, შეხვდებით წიგნს ომის ხელოვნება ნიკოლო მაკიაველი. ამ ორ ძალიან მაგარ წიგნს, განსაკუთრებულ მაგარ წიგნს ძალიან კარგი ავტორებით, ჰენრი კისინჯერის ლიდერობა, სადაც მოთხრობილი არის თუ არ ვცდები 6 ასე ვთქვათ, ძალიან ცნობილი ლიდერის შესახებ, როგორც არის დეგოლი, ლიკვანიუ და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი პიანინო. ეს არის ბლოკნოტი, სადაც მომხმარებლები წერენ თავიანთ რჩეულ წიგნებს, რეკომენდაციის სახით სხვა მომხმარებლებისთვის. თუ ამ ვიდეოს ექნება ნახვები და დაწერთ კომენტარებში თქვენ რა წიგნები გიყვართ, მე ჩემი ხელით ჩავაწერ აქ. მე ჩემი ხელით ჩავწერ აქ თქვენ რჩეულ წიგნებს. აქ კი არის წარმოდგენილი ძველი ნივთები, რომელიც ასე ვთქვათ მაღაზიაში დეკორაციასავით არის, ძველი საბეჭდი მანქანები, ტელეფონები, ზოგიერთი სახელი მეც არ ვიცი რა არის. ეს ორი თარო კი არის თარგმანები და თარგმანები. თარგმანი არის უცხოელი ავტორის მიერ დაწერილი წიგნის. კაი, ხო. მოკლედ, აქ შეხვდებით ძალიან ცნობილი ავტორების დიდ და გავლენიან წიგნებს, მაგალითად ავტორები როგორც არის მარკესი,
კამიუ, მარსელ პრუსტი, ფოლკნერი, სტაინბეკი, ნიშე, გოგოლი, ვოლტერი და ასე შემდეგ. ბევრ საინტერესო წიგნს ნახავთ. კაზანძაკისი ასევე მაგალითად ეს არის ახალი სერია ინტელექტის ნიკოს კაზანძაკისის ძმათა მჭამელები. კაზანძაკისის თითქმის ყველა წიგნი გვაქვს. არის მათ შორის აბა თუ ვნახავ, ჩემი საყვარელი ერთ-ერთი საყვარელი წიგნი არის ალექსის ზორბასის ცხოვრება. ამ სერიაშიც ძალიან ბევრ საინტერესო წიგნს შეხვდებით, მაგალითად ეს ორი წიგნი იუკიო მიშიმა, გაზაფხულის თოვლი და ტალღების ხმაური. ორივე ძალიან მაგარი წიგნია, გაზაფხულის თოვლი განსაკუთრებით მომეწონა. ასევე სარამაგუს წიგნები, რომელიც ძალიან საინტერესოა, სიკვდილის წვედა და კაენი განსაკუთრებით მიყვარს. არის ასევე ჰერმან ჰესეს რამდენიმე წიგნი, 3 თუ 4. ზითარტა არის ის წიგნი, რამაც შემაყვარა მხატვრული ლიტერატურა. მანამდე ძირითადად არ ვკითხულობდი მხატვრულ ლიტერატურას. ეს ორი თარო არის ძალიან პოპულარული ქართველი მწერლების და საისტორიო წიგნების თაროსთან ერთად. ბევრი მკითხველი ჰყავს, მათ შორის მეც ძალიან მიყვარს თარგმანები, კამიუ, მარკესი, მიშიმა, ჰესე, კაზანძაკისი და ასე შემდეგ. ზემოთ არის სხვადასხვა პოსტერები, ესეთი დიზაინის, სხვადასხვა ქალაქების, სხვადასხვა ცნობილი ლოკაციების მიხედვით. ძალიან ლამაზი პოსტერები, ჯეოპოსტერის. შევიდეთ ამ ოთახშიც. ეს არის პოსტერების ოთახი, სადაც ბევრ საინტერესო პოსტერს ნახავთ და ღიაბარაც, რა თქმა უნდა. მაგალითად, აი ამ ადამიანის შეიძლება დიდი განსხვავება არაა მათ შორის, მაგრამ სხვა ბევრი, უფრო პოზიტიური, უფრო კარგი ადამიანის ღიაბარათები შეიძლება ნახოთ აქ. ეს ფარდაც არის ჩემი ძმის გაკეთებული, რომელიც ჩემზე ადრე მუშაობდა ამ მაღაზიაში. მაგალითად, ეს სარკე მოხმარებლებს უყვართ, ფოტოებს იღებენ ხოლმე. ეს კიდე საინტერესო სანათი, ჭაღი. ასევე არის ესეთი ძველი პერიოდის რადიოები, ტელევიზორები. ეს არის მაღაზიის გაფორმება. ეს არის ადგილი, სადაც მე ვმუშაობ. შეგიძლიათ გვეძლიოთ ჭავჭავაძის 17B ნომერში წიგნის მაღაზიაში შაქრობაბუა.